გამარჯობა, ეთერშია რეგიონის ხმა. მიამ გადაცემის წამყვანი სამოქალაქო აქტივისტი ნოდარ ჩაჩარიძე ვარ და დღეს ჩვენ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტს ვესტუმრეთ. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი სამხრეთ საქართველოში, ჯავახეთის ვულკანურ ზეგანზე მდებარეობს. მისი უდაბლესი წერტილია ფარავნის ტბა 1800 მეტრი, ხოლო უმაღლესი მთა გოდორები 3189 მეტრი. მუნიციპალიტეტი ესაზღვრება თურქეთს და სომხეთს. მუნიციპალიტეტის ტერიტორია 1930 წლამდე ახალქალაქის მაზრაში შედიოდა. 1930 წლიდან გამოეყო ახალქალაქის მაზრას გორელოვსკის რაიონის სახელწოდებით. 1933 წლის 14 ივლისიდან ეწოდა ბოგდანოვკის რაიონი. 1991 წლიდან ნინოწმინდის რაიონია, ხოლო 2006 წლიდან ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არის როგორც მართლმადიდებლური, ასევე სომხური და კათოლიკური ეკლესიები. ნინოწმინდაში მოქმედებს ახალქალაქისა და კუმურდოს ეპარქიის რეზიდენცია. აქ არის სუბსარქისის სახელობის ეკლესია, რომელიც ექვემდებარება სომხური სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიას. ნინოწმინდა საქართველოს მუნიციპალიტეტებს შორის ეთნიკურად ყველაზე არაქართული მხარეა. აქ მხოლოდ მოსახლეობის 4%-ია ეთნიკური ქართველი. 95% კი სომეხია. საქართველოს დამოუკიდებლობის პირველ წლებში აგრესიული ნაციონალისტური ტალღის კვალდაკვალ ნინოწმინდა ბევრმა ეთნიკურმა სომეხმა დატოვა და ცხოვრება სხვა ქვეყანაში გააგრძელა, ძირითადად რუსეთში და სომხეთში. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში სულ 31 სოფელია და აქ მხოლოდ 15-მდე საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს. ჯავახეთში არსებული სოფლების უდიდეს ნაწილში ბავშვები საერთოდ ვერ ახერხებენ სკოლამდელი განათლების მიღებას. აქ დღემდე ძალიან დიდი პრობლემაა სახელმწიფო ენის ბარიერი. რატომ არ აინტერესებს ხელისუფლებას ეს საკითხი? იმიტომ რომ ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რეგიონებში არჩევნებს თითქმის ყოველთვის უპრობლემოდ იგებენ. რატომ არ ცდილობს მთავრობა, რომ ამ ადამიანებს კიდევ უფრო კარგად ასწავლოს ქართული ენა? იმიტომ რომ შემდეგ ისინი დაინტერესებიან ქვეყანაში მიმდინარე ამბებით, გაეცნობიან ახალ ინფორმაციას, ჩაერთვებიან ქვეყნის ცხოვრებაში, დაინტერესებიან პოლიტიკით და აი ეს უკვე საშიშია. ხელისუფლება სჭირდება აპოლიტიკური მოსახლეობა. სახელმწიფო ენის არცოდნა კი ავტომატურად გაქცევს აპოლიტიკურ მოქალაქედ. ახლა ჩვენ ვართ ნინოწმინდის ცენტრში, ნინოწმინდის საკრებულოს შენობასთან და ვეცდებით რომ გავესაუბროთ ადგილობრივებს თან ახალგაზრდები დავინახეთ მარშრუტიდან გამოვიდნენ ერთად და გავესაუბროთ მათ. ნინოწმინდა ასე პატარა ქალაქია, მაგრამ საინტერესო ჩვენთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ოჯახია იქ, ჩვენი მეგობრები, სკოლა და ყველაფერი იქ არის. აჰა. მაგრამ სწავლის გაგრძელება ვაპირებთ თბილისში. გასაგებია. კი, რადგან ძალიან პატარობები არ არის სწავლისთვის. სულ ერთი წუთი შეიძლება რომ გაგაჩეროთ? არა. არა, კარგი. Каргиц мало, каргиц. Хорошо. Хорошо? Не могу ответить. А, понятно. Не могу ответить. Хорошо. С удовольствием. Спасибо. Да, что, марава, арапелис, это арбит мне. Как ты, вот схоробер, огур мидис? Это схоробер, да. Здесь очень хорошо живут люди, очень нормально. Мест нету, у нас ничего, ни фабрика, нигде места нету. Еле-еле живут людей. Хлеб найдет, как говорят. Тяжело деньги зарабатывать вообще. Чемთვის მგონი პრიორიტეტი იქნება, რომ რაღაცა იყოს ახალგაზრდებისთვის, ან ცენტრი, ან რაღაცა კლუბი, ან რა ვიცი, დარბაზი რაღაცა. Скажи раме, соплачи არა. Титмис არა ხო, არ არის. На русском или на грузинском или как? Ничего я не знаю. Я армянский только знаю. Только армянский? Да, я это нет. Хорошо. ახლა ჩვენ ვართ ნინოწმინდის ცენტრში და ჩვენთან ერთად არის ნინოწმინდის სათემო რადიოს, რადიო ნორის დამფუძნებელი ბატონი არარატ თთიანი. პირველ რიგში მინდა რომ ჩვენს მაყურებელს გაეცნოთ თქვენზე გვითხარით ორი სიტყვა, თქვენს საქმიანობაზე და რადიო თქვენი დაფუძნებული რადიოს მიზნებზე და თქვენს საქმიანობაზე მოკლედ. ბოდიშით ჩემი ქართული ძალიან ცუდია, მაგრამ თუ შეიძლება რუსულად ვთქვა. კი ბატონო, თქვენ სურვილი გაქვთ შეიძლება რომ შეგიძლიათ რომ ისაუბროთ რუსულად. Больше уже 15 лет мы работаем.
и вещаем на территории муниципалитета Ненацминского, и часть охватываем территорию Ахалкалакского муниципалитета, где проживают этнические меньшинства. Мы больше 10 лет не могли получить лицензию. Мы работали без лицензии, но в 2015 году нам дали лицензию, и мы вышли в FM-вещание. До этого работали в интернете, nor.g назывался. Вещаем на трех языках. Это в основном армянский, затем грузинский и русский. В основном мы говорим о социальных проблемах людей. Мы стараемся, чтобы как-то дать более много информации людям. Очень много в регионе существует проблем. Это в основном проблема языковая. Ну, сейчас, хотя это уже проблема не становится актуальной, потому что молодежь уже знает государственный язык. Да, определенные программы тоже помогают, но есть категория людей, это старшее поколение, от 60 и старше, те, кто не могут пользоваться, они, к сожалению, не знают государственного языка. Мы стараемся давать информацию на армянском и русском языке. Рато шейхна проблема, а ты цмец ганмолобаши лицензиас, рато вериглеб, да? Ткен радио распиков драу, рай куамис хэршем шали факторы. Да, период было правление в Саакашвили. Наверное, не доверяли национальным меньшинствам, потому что, не знаю, наверное, все-таки недостаточно было информации, потому что, когда в это время мы говорили о своих проблемах, и в центре нас расценивали как сепаратизм и так далее, и так далее. Но на самом деле это так не было. И, знаете, говорили, что лицензия будет, мы ждали в течение 10 дней. Я с многими встречался, это, ну, неофициально они говорили, что лицензии не будет. Да? Они говорили, что будет, но так 10 лет прошло, и доноры перестали финансировать, поэтому... Ахархели суплебас равны индачир, да, им истуистром, მოეცათ თქვენთვის ლიცენზია და დარწმუნებულიყო რომ აქ შეიძლება რომ არსებობდეს სათემო რადიო და შეიძლება რომ მსგავსი მაუწყებელი იყოს ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. 2012 году, когда произошла смена во время выборов пришла новая партия от СНЭБа, и мы получили лицензию в 2015 году. Расაკითხები იყო რაც ყველაზე მნიშვნელოვანი წამოწია ამ რადიომ ადგილზე რომ გაიხსენოთ შეიძლება რამდენიმე მათგანი. Мы освещаем вопросы, касающиеся социальных вопросов, вопросы канализации, там, асфальта, как проектов, которые здесь осуществляются местной властью. Стараемся также информацию доносить насчет бюджета, о планировании, как планируется бюджет. Мы берем информацию из проверенных грузинских источников, их переводим на два языка, на армянский и русский, и предоставляем дополнительные информацию, потому что люди не смотрят здесь, ну, большинство не смотрят грузинские каналы из-за того, что существует, пока еще все-таки существует проблема языка. Самое главное то, что мы являемся независимым медиа. Мы в основном наше финансирование идет из проектов, из-за границы. В основном это заграничные организации, это фонды, это как Евронет, Нет американский, американское посольство, фонд открытого общества Грузии. Да, мы получаем от них, и мы не получаем денег от нашего правительства. Да, и мы всегда говорим то, что на самом деле происходит, без каких-то искажений фактов и так далее. Хотя часто наша местная власть обвиняет нас в том, что мы говорим неправду даем и так далее, и так далее. Но Диан Хелисуплеби, студия Шиткоинтан Саубробен. Знаете, в последнее время ситуация немного ухудшилась. Местная власть, она не хочет у нас быть в студии гостями, да, но я так понимаю, что это такая ситуация по всей Грузии. В последнее время также наблюдается то, что доступ информации о местной власти у нас немного трудновато. Они говорят, что вам нужно письменно обратиться, и это какие-то препятствия строят для информации, но мы выходим из положения, и мы пишем письменно, и они нам отвечают письменно. Спасибо. Спасибо.
ეროვნული მოსახლეობას ის თქმა შეიძლება ინოწმინდაზე და მის ირგვლივ სოფლებზე მუნიციპალიტეტებზე მთლიანად. Во-первых, у нас в регионе очень сильная миграция. Люди едут в Россию, там, ну, в последнее время есть тенденции в Европу едут, но самое главное это то, чтобы сделать так, чтобы здесь были рабочие места, чтобы сказать, что местная власть ничего не делает, это будет неправильно. Они делают, но соответственно, вот можно сказать по городу, если пройдете, вот проблема, инфраструктурные проблемы есть, решаются. Да? Проблемы воды, да, и как по городу, есть по селам тоже. Есть, например, Гореловская зона, там нет газа. До сих пор там люди, очень много мы говорим об этих проблемах, да, до сих пор люди топят кизиком, это специальное топливо от животных, да, навоза делают. До сих пор люди не могут, чтобы эти села газифицированы, хотя есть государственная программа газификации, да. Рогур Мовагварот, есть проблемы? Самое главное, что этнические меньшинства проживающие, они поняли, что самое главное, что они должны знать государственный язык. Но и также я хочу отметить о том, что в центре тоже должны понимать, что для интеграции необходимо, что этнические меньшинства также и работали в министерских должностях тоже. Картофельный массовый программа соплепшну мушаобс. Именно языковая проблема почему так быстро решается, да? Потому что именно программа обучения вот в школах постановка, то есть и учителя из, значит, знающие и грузиноязычные, да, и Министерство образования тоже начало переподготовку этих учителей, они в поселах, в школах одновременно билингвальное обучение как на языке национальных меньшинств, так же и на государственном языке тоже дало пользу. Люди, которые работают с землей, им нет мотивации для того, чтобы изучать государственный язык. Хочу, чтобы мои дети отсюда не уезжали. Да, именно чтобы здесь были те условия, чтобы национальные меньшинства могли здесь развиваться, продвигать свою культуру, знать государственный язык, им было бы легче интегрироваться и быстро интегрироваться в грузинское общество. Ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში და ზოგადად ჯავახეთში ადგილობრივების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები და მიწების პრივატიზება. Ამ თემაზე რამდენიმე კვირის წინ მომზადდა საინტერესო კვლევა სახელწოდებით ბრძოლა მიწებისთვის. კორუფციის 30 წელი ჯავახეთში. ის პირები, რომლებმაც 90-იანი წლების პრივატიზებით იხეირეს, ძირითადად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ. Исини ხელისუფლებაში იყვნენ არამხოლოდ საბჭოთა ეპოქის დასკვნით ეტაპზე, არამედ შეინარჩუნეს თანამდებობები დამოუკიდებელი საქართველოს სხვადასხვა მთავრობის პირობებში. ზოგიერთი მათგანი დღესაც სახელმწიფო თანამდებობას იკავებს. ან ნათესაური კავშირები აქვს ამჟამინდელ სახელმწიფო თანამდებობის პირებთან. უიმედობას ამძაფრებს ისიც, რომ მიწების უთანასწორო გადანაწილებამ მოსახლეობის ერთგვარი კლასობრივი დაყოფა გამოიწვია. Ის ერთეული ადამიანები, რომლებიც ფლობენ დიდ მიწის რესურსებს, იჯარის წესით გადასცემენ სოფლის დანარჩენ მოსახლეობაზე მიწებს. მოსახლეობა ამბობს, რომ ეს კულაკები უზრუნველად ცხოვრობენ ზოგი მოსკოვში, ზოგი ერევანში და მხოლოდ კუთვნილი საიჯარო ქირის მისაღებად ბრუნდებიან სოფლებში. სოფლის მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც შრომითი მიგრაციით არ მიდის უცხოეთში, იზოლებულია ადგილზე მოჯამაგირეთ იმუშაოს და სხვის მეურნეობას მიხედოს. ან იჯარით აიღოს მიწა მდიდარი თანასოფლელისგან. საქართველოში ოლიგარქები იყოფიან ორ ძირითად კატეგორიად. ეროვნული და რეგიონული მასშტაბის ოლიგარქებად. რეგიონული ოლიგარქების გავლენა ძირითადად მუნიციპალიტეტების საზღვრებს არ სცემა, თუმცა არსებობს გამონაკლისები, როდესაც ზოგიერთი მათგანი მაინც ახერხებს მთელი ქვეყნის ყურადღების მიქცევას. მაგალითად, ქართული ოცნების დეპუტატი სუმბატ კიურეღიანი და მისი ოჯახი სამცხე-ჯავახეთში უკვე 3.8 მილიონ კვადრატულ მეტრ მიწას ფლობს. ორჯერ უფრო დიდ ტერიტორიას ვიდრე სახელმწიფო მონაკოა. ყველაზე გავლენიანი კოცები რომ ავიღოთ, კიურეღიანი ალბათ ტოპ 50-ში ვერ მოხვდება. ამ დროს კი მონაკოზე ორჯერ დიდი ტერიტორია აქვს. წარმოგიდგენიათ რამ ხელა გავლენა და რესურსებია თავმოყრილი ბობოლა კოცების ხელში. ახლა კი ჩვენ ვართ სოფელ უჯბანაში და ჩვენთან ერთად არის ადგილობრივი სამოქალაქო აქტივისტი ტიგრან თარზიანი. თუ გითხრა შენზე და შენ საქმიანობაზე.
მოგესალმებით, მე ვარ დიქრანი, ნინოწმინდიდან, ცხოვრობ სოფელ უჯმანაში. Მუშაობ სოციალურ სამართლიანობის ცენტრში და ასევე სამი წელია, რაც ადგილობრივ ახალგაზრდებთან დაფუძნებული ადგილობრივი საზოგადოებრივი ორგანიზაცია ახალგაზრდები დემოკრატიული ცვლილებებისთვის. ამ ორგანიზაციის ფარგლებში ვახორციელებთ რამდენიმე პროექტი და დღესაც გვაქვს USAID-ის სამოქალაქო ჩართულობის, სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პროექტი ახალგაზრდები დადებითი ცვლილებებისთვის. ამ პროექტზე ვმუშაობთ, ვიკვლევ სოფლებს, ვისწავლით პრობლემებს და გვინდა ამ პრობლემების გახმაურება და ასევე დღის წესრიგზე ჩაღენება და ადგილო ეს ადვოკატების გზით რაღაც მოყარება. რატო დააფუძნე ისეთი ორგანიზაცია, როგორც არის ადგილობრივი ორგანიზაცია, თუ რატო გახდი სოციალური სამართლიანობის ცენტრის წევრი, თანამშრომელი? ან საინტერესოა ეს. ავის ჩე პროფესია პოლიტიკის მეცნიერება, 4 წელი იმას ვისწავლე და მე ბოლო კურსში ერთ-ერთ ჩემმა ლექტორმა შემოთავაზა ამ დეცენტრალიზაციაზე ბლოგის დაწერა. ხო და აქედან დაიწყო ჩემი, ასე ვთქვათ, აქტივიზმზე და აქტიური ცხოვრებაში ჩართვა. როგორ იყო შენი ბლოგი დეცენტრალიზაციაზე? ხო, ისე ასე იმითი, ხო, სახელწოდებით დეცენტრალიზაცია არ არის სეპარატიზმი. მე სოციალურ სამართლიანობის ცენტრს დაიწყე მუშაობა, იქ დაიწყე ბლოგების უფრო რამდენიმე ბლოგის დაწერა, რომელიც ეხება ზუსტად ეთნიკურ უმცირესებს და ჯავახეთის თემებს. რეალურად რამდენიმე ჯერ ცადე საჯარო სამსახურში დასაქმება არ გამოვიდა, იმიტომ რომ იქ საჭირო იყო ნაცნობები ან რაღაც ნეპოტიზმის ადგილობრივ დონეზე თვითმფრობაში. ადგილობრივ დონეზე კი ბატონო, ის ნეპოტიზმის გზით ან კორუფციის გზით დასაქმება ჩემთვის არ იყო მისაღები. რამდენიმე საკითხი მინდა რომ გამოკვეთო ისეთი, რაც მუშაობდი ამ წლების განმავლობაში, რაც პირველი შემოსაგვარებელი ამ კუთხეში. 2021 წელს სოციალურ სამართლიანობასთან ერთად დაიწყეთ ამ ასე თქვათ კონკრეტულად ჯავახეთის სოფლების პრობლემების, მთლიანად ჯავახეთის ასე თქვათ პრობლემების შესწავლა. ჩემთვისაც ეს ახალი ის იყო, რომ დავდიოდი 35-ზე მეტი სოფელში, დავდიოდი ახალქალაქ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში და ჩემთვისაც ესე თქვათ პირველი ის იყო, რომ გარდა ჩემი სოფლისა სხვა სოფლებშიც ნახო თუ რა პრობლემებია, რა საჭიროებებია. და ზუსტად აქედან დაიწყე ის, რომ ჩვენ ეთნიკური უმცირესობები კომპაქტურად დასახლებულ ასე ვთქვათ ადგილებში, კონკრეტულად ჯავახეთში, უამრავი პრობლემის წინაშე არიან ხალხი, უფლებების, მათი ანუ უფლებების არცოდნის, მათი ინფრასტრუქტურის, ყოველდღიური საჭიროების, მაგალითად სასმელი წყალი, ბუნებრივი აირი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ჯანდაცვა, სოციალური საკითხები, ეკონომიკური საკითხები, დიდი რაოდენობით მიგრაცია, ხო, დღესაც რომ ეხლა ჩემი სოფელში მაგალითად შემიძლია თქვა, რომ 120 კომალი იყო, ეხლა დარჩენილია 40 და სოფლის სახლების უმრავლესობა დაცლილია უბრალოდ. იმიტომ რომ არ იყო პირობები და დატოვეს სოფელი, არ იყო სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ. არ არის განვითარებული სოფლის მეურნეობა, არ არის მხარდაჭერა სახელმწიფოსგან და ცალკე პრობლემებიც არსებობს ამ სოფლის მეურნეობაში, იქ მიწები, ტექნოლოგიები, ახალი ცოდნა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რატომ არის მნიშვნელოვანი რომ დღეს მოხალხებმა ამ თემებზე ვისაუბროთ და როგორ უნდა მივიდეთ მათი მოგვარების დაწყებამდე? ბოლო-ბოლო ხომ ამდენი წელი ავიყურებ თუ რაღაცები ვერ გვარდება ისე როგორც საჭირო? რაღაც წარმოდგენები მეც მაქვს, მაგალითად კონკრეტულად განათლების საკითხზე, სოფლის მეურნეობის საკითხზე, ხო? ნებისმიერ საკითხზე რაღაც მარტო პრობლემაზე, პრობლემა არ არის რომ მარტო პრობლემაზე ვისაუბრა, არამედ გადაწყვეტილების გზებზეც ვიფიქრია. აქ მარტო ენობრივი ბარიერზე არ არის საუბარი, აქ საუბარია ხარისხიანი განათლებაზე, რომელიც წლებია, 30 წელია ანუ ჩვენ დამოკიდებულების შემდეგ ჯერ ვსაუბრობთ ხარისხიანი განათლებაზე. ნახეთ როგორ სიტუაცია, ეხლა რაღაც პროგრამები შეიმუშავება ცენტრალურ დონეზე და ამ ცენტრში აღარ არიან ჩართული მაგალითად ის ეთნიკური უმცირესობები, ვინც შეიძლება ისაუბრონ თუ რაშია ამ ენობრივი ბარიერის ან ამ ენობრივი საკითხის პრობლემა და შესაბამისი გადაწყვეტილება ან შესაბამისი პროგრამა იმუშაონ. დაიწყებენ პროგრამაზე მუშაობა, იქ იყო ქართული ენა მომავალი წარმატებისთვის, ეხლა დაიწყეს რაღაცა შარშანწინ თუ 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ დახმარე მასწავლებელი, ეხლა დაიწყეს ბილინგვური სპეციალისტი. დაიხარჯება დიდი თანხები, მაგრამ რეალობა სულ სხვაა. რეალობაში ჩამოდიან, როგორ შეიძლება ან ბილინგვურის ესეთ სპეციალისტი
შესაბამისი პროფესია, ვინც ფლობს ერთიან ერთზე მეტი ენა, ხო? ამ შემთხვევაში სომხური და ქართული კარგად უნდა ფლობდეს. Როგორ შეიძლება იურისტი ან პოლიტიკის მეცნიერი ან ეკონომისტი იყოს, ანუ რომელიც ფლობს ქართულ ენას, იყოს ბილინგვური მასწავლებელი. შესაბამისად, ხო, 1 წელი, 2 წელი ან 5 წელი გადის და კიდე იგივე მდგომარეობაში ვარ და ამიტომ საჭიროა სხვა კუთხით ფიქრი. მაგალითად ის რომ გამოაცხადონ, ხო, ახლა 1+4 პროგრამაში ვინც სწავლობს, იმ სტუდენტებისთვის გამოაცხადონ შესაბამისი, ასე თქვათ, ეს ბილინგვური სპეციალისტებისთვის 100 ან 200, ხო, რეგიონისთვის რაც საჭიროა, მასწავლებლების ადგილი, შესაბამისად დაიცხონ ან უფასო ან რაღაც შეღავათიანით, ხო, ამ პროგრამას, ამ პროფესიას დაიცხონ სწავლება და მეორე დაბრუნდნენ და დაიცხონ მუშაობა. მასწავლებლები რაღაც ნაცნობების და რაღაც იმის გზებით ირჩევიან და არა შესაბამისი კონკურსების შესაბამისად. და მინდა რომ გითხრა ორი სიტყვა ამ სოფელზე, მის ისტორიაზე და ასე შემდეგ. ძალიან მრავალფეროვანია და განსხვავებული ხალხი და განსხვავებული სოფლების არქიტექტურა. ჩემი სოფელი კათოლიკური სოფელია. ჩვენ აქ ოსმალეთის იმპერიიდან ვარ ჩამოსული 1826-29 წლების პერიოდში. ნინოწმინდაში ძირითადად 4 კათოლიკური სოფელია. ხო, ეს არის უჩმანა, ეშტია, თორია და ჟდანოვაკანი. საზრისკენ არის სომხეთის საზრისკენ ერთ პატარა სოფელი. რამდენი ადამიანი ცხოვრობს დაახლოებით უჩმანაში? რამდენი ოჯახი ცხოვრობს რამდენი ადამიანი? ხო, უჩმანაში 40-45 ოჯახი ცხოვრობს, მაგრამ 120-მდე იყო რა. მაგრამ ეს დაიცალა სოფელი 2000-იან წლების დასაწყისში. ხო, წავიდნენ უფრო რუსეთში და ძალიან ცოტა რამდენიმე ოჯახი სომხეთში. როგორ დაიწყო მიწების პრობლემა ჯავახეთის მუნიციპალიტეტში და როგორი უთანასწორო არის განაწილებული და როგორი ჩაგრებიან ადამიანები, ესე პირდაპირ მიკითხავ. საერთოდ ეს მიწების პრობლემა ზუსტად დაკავშირებულია სოფლის მეურნეობასთან, სოფლის მეურნეობის განვითარებასთან და ასე შემდეგ. ზუსტად ის იყო, რომ 80-იან წლებში, როდესაც დაიწყო ეს მიწის ნაკვეთების რეფორმა, გადანაწილება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რეალურად ეს 80-იან წლებშიც მოსახლეობა ძირითადად ისევ დადიოდა ისეთ სამუშაო მიგრაციაზე რა. არ ვიცი, ეს ტერმინოლოგია არსებობს, ხოპანი, რომელიც ნიშნავს, რომ ანუ მედია სხვა ქვეყანაში ძირითადად რუსეთში სამუშაოდ, საბჭოთა კავშირის პერიოდში ძალიან ისეთ გავრცელებული იყო. ანუ გარდა სოფლის, სოფელშიც კოლმეურნეობა რაც არსებობა, ამის გარდა დიდი ოჯახების რაოდენობა და მიდიოდნენ სხვაგან საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებში სამუშაოდ. და ეს პერიოდი ზუსტად ეწოდება ეს ხოპანი რა, რომელიც ტოვებდნენ თავიანთ სახლში და მიდიან სხვაგან სამუშაოდ. ამ ზუსტად იმ პერიოდშიც იყო გავრცელებული ეს რეფორმის დროსაც და რეალურად ძალიან ცოტა იყო ხალხი აქ და დაიწყეს ეს კომისიაში ვინც მუშაობდა, ეს კოლმეურნეობის თავმდომარეები და ჩინოვნიკები ვინც იყვნენ სოფლებში, მთლიანად ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. ზუსტად ეგენი იყვნენ ჩართული ამ კომისიებში, ამ რეფორმაში და ასე შემდეგ. რეალურად ყველას განაწილეს 1 ჰექტარი და 1.25 რაც ასეთი მიწა. ხო, იმიტომ რომ მინდა აღნიშნო, რომ ნინოწმინდა გამორჩეულია იმით, რომ აქვს ძალიან დიდი მიწის რესურსი, როგორც სათესი, ასევე საძოვრები და ასევე აქვს უზარმაზარი წყლის რესურსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. სოფლის მეურნეობის, ასე თქვათ, კუთხით, რომ სოფლის მეურნეობა განვითარდეს და ასე შემდეგ. ოღონდ ეს მიწების პრობლემა, მცირე მიწიანობა და ეს 1 ჰექტარი მიწა განაწილებულია რამდენიმე ნაწილად, ხო? 20, 10 და სანამ ეს გახდება, ესე ვთქვათ, 1 ჰექტარი მთლიანობაში. და აი ეს კარგი ნაწილები, რაც ნახოფიერი, სადაც ეს ქვა და რაღაცა არ არსებობს, ეგ მთლიანად ზუსტად იმ დროინდელი ჩინოვნიკების და ახლანდელი დროინდელი ჩინოვნიკების ხელშია ეს მიწის უზარმაზარი, ასე თქვათ, რესურსი. ექმნის, რა თქმა უნდა, უთანასწორო ბარიერს სოფლებში და საერთოდ მუნიციპალიტეტში სოციალურ და ეკონომიკური თვალსაზრისით. ძალიან ბევრი იმას წყლის რესურსია, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს კი იყო ეს სარცხავი სისტემები, მაგრამ დღეს აღარ აქვს სარცხავი სისტემები. რამდენიმე სოფელშია
სადაც რამდენიმე ნაწილში არის არც და არამთლიანად, ასე თქვათ, არის არც სარცხავი სისტემა. როგორი გზა უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის სავალი გზა სამომავლოდ, რა სიტყვი ჩეხეთზე და რა სიტყვი ამ ქვეყნის ევროინტეგრაციის პერსპექტივაზე და მნიშვნელობაზე? ჩეხეთი ძალიან საოცარი ქვეყანა იყო, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცნაირად გავს ჩვენი წარსული და ჩეხეთის წარსული, იქაც იყო კომუნისტური მთავრობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რა არის განსხვავება, რაც ანუ დიდი განსხვავება, რაც ნახე, რომ ეს ჩეხეთში, ეს სოფლებში თუ თუნდაც დედაქალაქ პრაღაში თუ მეორე დიდ ქალაქ ბრნოში იყო შენარჩუნებული ეს საბჭოთა კავშირის დროინდელი ინფრასტრუქტურა მთლიანად. თუ ჩვენ სოფლიდან მივთივართ, რავი, თბილისში საცხოვრებლად ან სხვა ქვეყანაში, ჩეხეთში სოფლები არის იმ დონეზე, რომ აი მე მინდოდა ისეთი სოფლებში ცხოვრობ. ხალხთანაც რომ ვისაუბრეთ, ეს ევროკავშირის ფონდებია, მაგალითად სოციალური ფონდი, რომელიც სოციალური დაცვის, ჯანდაცვის და ასე შემდეგ იმ ამ კუთხით ეხმარება, რომ შეიქმნან კარგი სერვისები სოციალურ დაუცველ ხალხისთვის ჩეხეთში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ რა გვინდა, ჩვენი პერსპექტივაც უნდა იყოს ესეთი ევროკავშირისკენ. ჩვენ დღესდღეობით რაც ასეთ მთავარი საკითხია ჩვენთვის, რომ მივიღოთ ჯერ სტატუსის ეს კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა, და მე დავიცხოთ, არ დაველოდოთ, რომ ევროკავშირში შევიდეთ და აი ყველაფერი კარგად იმ. ჩვენ უნდა დავიცხოთ აშენება ჩვენი ქვეყნის, რომ ევროკავშირის ქვეყნებიც, ევროკავშირის ლიდერებიც ნახონ, რომ აქ რეალურად ხალხი, როცა მარტივად წერია, მართლა ამდენი ხანია რომ გვიწერია ფურცელზე, ისაც მარტივად გასაკეთებელი გვაქვს და ისაც ასაშენებელი გვაქვს იქამდე, სანამ გადავიდოდ უფრო კონკრეტულ ნაბიჯებს. ჩეხეთში ხალხი რასაც ამბობდა, საჭიროა შრომის აჩვენება, რა. კი ჩვენ ვშრომობ, მაგრამ შიშველი ხელებით ვშრომობთ. ჩვენი შრომა ისეთ დიდი შედეგი აღარ აქვს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ გახდეთ ევროპის ევროკავშირის წევრი, მქონდეთ როგორც ევროკავშირში მიიღებენ განათლება, იყოს დაცული ნებისმიერი ადამიანის უფლება, ეს იქნება უმცირესობა, რეგულარული უმცირესობა, ეთნიკური ნებისმიერი ადამიანის უფლება. ჩეხეთში მთავარი იყო ის, ჩემთვის გავაცებული ვიღავ იმით, რომ იქ მცენარების უფლებაც არის დაცული. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში მდებარეობს საქართველოს ფართობით უდიდესი ტბა ფარავანი. ფარავანს ქართულ ფოლკლორში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და მას არაერთი ლეგენდა უკავშირდება. ყველაზე ცნობილია ხალხური ბალადა თავფარავნელი ჭაბუკი. სამწუხაროდ ტბა დღეს ძიმე ეკოლოგიური პრობლემების წინაშე დგას. სტაციონალური ბადეებით უკანონო და უკონტროლო თევზჭერის გამო მასში მცენარეული საფარი იზრდება, რაც ტბის ეკოსისტემას ძიმე პრობლემებს უქმნის. ზამთარში ფარავნის ტბა ყინულის სქელი ფერით იფარება და ადგილობრივი მოსახლეობა მას საავტომობილო მიმოსვლისაც იყენებს. ტბის გარშემო მდებარე სოფლებს შორის გადაადგილება კი უშუალოდ ტბის გავლით ხდება. საქართველოს ეს მხარე ტბების სიმრავლით და სილამაზით გამოირჩევა. სოფელ ფარავანთან და ფარავნის ტბასთან ახლოს მდებარეობს სოფელი საღამო და ულამაზესი საღამოს ტბა. სახელწოდებაც მიგვანიშნებს, რომ განსაკუთრებული სილამაზით ეს ტბა საღამოს საათებში გამოირჩევა. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტს სამწუხაროდ ბევრი ტურისტი არ სტუმრობს, თუმცა ჯავახეთში მოგზაურთა შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადგილია სოფელი გორელოვკა, მისი უნიკალურობის გამო. გორელოვკა მე-19 საუკუნის 40-იანი წლებიდან რუსი დუხობორების სოფელი იყო. სოფელში დღემდე შემორჩა მათი არქიტექტურული ძეგლები, რომელშიც ახლა დუხობორების ეთნოგრაფიული მუზეუმია გახსნილი. გორელოვკაში მცირე რაოდენობით დღემდე ცხოვრობენ რელიგიური ნიშნით გადმოსახლებული ადამიანების შთამომავლები. 1841 წელს რუსეთის იმპერატორმა ნიკოლოზ პირველმა დუხობორების ნაწილი აქ გადმოასახლა. რატომ? დუხობორები გამოირჩევიან მშვიდობის მოყვარეობით და ისინი მხარს არ უჭერდნენ რუსეთის იმპერიის მილიტარისტულ და დამკრობლულ პოლიტიკას. მაგალითად, 1895 წელს 2000-მა დუხობორმა ძალადობის მიმართ პროტესტის ნიშნად იარაღი საჯაროდ დაწვა, რის გამოც იმპერიის ხელისუფლება მათ სასტიკად გაუსწორდა. დუხობორებს კამერებთან საუბარი არ სურდათ, თუმცა ძალიან საინტერესო ადამიანები არიან. თავის დროზე რუსეთიდან იმის გამო გადმოასახლეს, რომ რუსეთის დაპყრობით ომებს ეწინააღმდეგებოდნენ და იმედია ეს ყოველთვის ასე იქნება.
ახლა კი ჩვენ ისევ ნინოწმინდაში ვართ და ჩვენთან ერთად არის ლეილა ესოიანი, ნინოწმინდელი აქტიური ახალგაზრდა. ლეილა, მოგესალმები და მადლობა პირველ რიგში რეგიონის ხმასთან საუბრისთვის. გითხრა ორი სიტყვით შენზე და შენ საქმიანობაზე. მე ვარ ლეილი ესოიანი, 33 წლის. ვცხოვრობ ქალაქ ნინოწმინდაში. 2022 წელს დავამთავრე უნივერსიტეტი და დაბრუნდი ჩემს სამშობლოში. ეს საქმიანობ და რა საპირეფო გააკეთო ნინოწმინდაში? მე როცა ვიყავი აბიტურიენტი, მინდოდა აქედან წასვლა და არც დაბრუნებაზე ვფიქრობდი და არც არაფერზე. მაგრამ აი სტუდენტობის პერიოდში, როცა პანდემია დაიწყო, მივხვდი თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი აქ ყოფნა, უფრო ინტეგრირებული გახვდებით ქართველებთან და ანუ საქართველოში, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ აქ ცოტა განსხვავებული გარემოა ჩვენთვის და ბევრ რამეს ვისწავლით უნივერსიტეტში სწავლებასთან ერთად. მქონდა სხვადასხვა პროექტები, გასაკეთებელი და დავალებებიც, ესე ვთქვათ, უნივერსიტეტში და ჩემი ინტერესებიდანაც გამომდინარე, თუ აი როგორი იყო და ყველა პროექტი მინდა გითხრათ, რომ გავაკეთე სამცხე-ჯავახეთზე. იმიტომ რომ პირველი, ანუ ჩემი სურვილი იყო მესწავლა ჩვენი რესურსები, ტურისტული, თუ რა გვაქვს და რისი გამოყენება შეგვიძლია. როგორი პროექტები საჭიროებაა და რა იყო მნიშვნელოვანი ბოლო წლებში, რაც ჩვენ დაინახე და იგრძენი აქ ადგილზე? თქვენს კარგად იცით, რომ ჩვენთან არის ენობრივი ბარიერი და ამის გამო ბევრ ადამიანს არ აქვს იმდენი შესაძლებლობა, ვიდრე ვთქვათ, მე ან სხვებსა, ვინც იციან ქართული ენა. მაგრამ ამ პოლო პერიოდში, თუნდაც პანდემიის პერიოდში, დაიწყო ისეთი კარგი პროექტები და პროგრამები, რომელიც იყო ზუსტად ჩვენი ახალგაზრდებისთვის, 30 წლამდე ახალგაზრდებისთვის და ეს იყო როგორც ქართულ ენაზე, ასევე სომხურ ენაზე. და ანუ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყო ეს ყველა ახალგაზრდებისთვის, ვისაც სურვილი ჰქონდა. პირველი პროექტი, რომელშიც ვიყავი ჩართული, იყო ეს მეწარმეობის კურსები, ტრენინგები, შეხვედრები, რომელიც განხორციელებული იყო სცენის მიერ. სოციალური მეწარმეობაზე იყო აქცენტი გაკეთებული. შემდეგ ასევე ჩვენ გვაქვს აქ სხვადასხვა ახალგაზრდული პროექტები, ახალგაზრდული ცენტრიც გვაქვს, რომელიც აქტიურად მუშაობს ახალგაზრდების საჭიროებებზე და მეც როგორც ერთ-ერთი ახალგაზრდული პროექტების წევრი, შარშან ჩვენ გამოვიკვლიეთ ახალგაზრდების საჭიროებაზე და მე როგორც აი ახალი დამთავრებული სტუდენტი ძალიან ვიცოდი თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო წარჩინებული სტუდენტებისთვის აი მოტივაციის მიცემა და ეს ეკრძოდებული, ყველა ვიცით, რომ ეს არის სტიპენდიები. მაგრამ საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ჩვენი ახალგაზრდების უმეტესობა ვერ შეძლებს, რომ მოხვდეს აი იმ წარჩინებულ სტუდენტების სიაში, უნივერსიტეტებში, სახელმწიფო სტიპენდიების სიაში, აი ენობრივი ბარიერის გამო. და ამიტომ ფიქრობდით, აი რა შეიძლება იყოს, რომ არ დაიკარგოს მოტივაცია და სურვილი სწავლის და გაგრძელების. ანუ ადგილობრივი თვითმმართველობისგან დაფინანსება წარჩინებული სტუდენტების. ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ დაფინანსება წარჩინებული სტუდენტებისთვის. შარშან, ამაზე მუშაობდით ახალგაზრდებთან ერთად, ვინც სწავლობს და სწავლობდნენ უმაღლეს სასწავლებლებში თბილისში და არამხოლოდ. და საბოლოოდ, ანუ მერიასაც ჰქონდა თანხმობა და წელს უკვე რა გამოვიდა საბოლოოდ, რა თვითმმართველობამ რამდენ სტუდენტს დავაფინანსებო? ჩვენ ვფიქრობდი დასაწყისში 10-15 სტუდენტი, მაგრამ ძალიან ბედნიერი და სიხარული ამბავია ეს, რომ 68 სტუდენტმა მიიღო სტიპენდიები, ერთჯერადი სტიპენდია წელს 2023 წელს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არამხოლოდ ჩემთვის, არამედ ყველა სტუდენტისთვის, ვინც სწავლობს თბილისში. სტიპენდია არის 500 ლარიანი. და ამ რისკებით გადასწრეს შეარჩიე 68 სტუდენტი. ეს არის უნივერსიტეტიდან ადლებენ ფურცლებს, ანუ შეფასების ფურცლებს, სადაც სტუდენტს აქვს 91-ზე ზევით, ანუ A-ქულებით 68 სტუდენტი იყოს. კი, ჩვენ გვყავს ამდენი წარჩინებული სტუდენტი არამხოლოდ ქალაქში, სოფლებშიც
რომლებიც სწავლობენ თბილისში და ამდენმა სტუდენტმა მიიღო სტიპენდიები. რა საჭიროებები იკვეთება სოფლებში, რა ჭირდება დღეს ყველაზე მეტად ნინოწმინდის სოფლებს და ადგილობრივ მოსახლეობას? ენობრივი ბარიერის გამო ბევრი ინფორმაცია არ აქვს, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. გასაგებია ინფორმაცია, რა ინფორმაცია ისეთი, რომელიც აი თუ მაგალითად რისი უფლება აქვს, რა შეუძლიათ გააკეთო, რა შეუძლიათ, რისი მოთხოვნა შეუძლიათ, მაგრამ ამის გარდა ყველაზე აქტუალური თემა და პრობლემა სოფლებში ჩემი აზრით არის სოფლის მეურნეობის, რა ვიცი, საქმე, ვინაიდან ამ პროდუქციას დღესდღეობით აქვს ძალიან დაბალი ფასი, მაგრამ რეალიზებაზე მაქვს ხო საუბარი, იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრია სამუშაო. მთელი წლის განმავლობაში მუშაობენ როგორც კაცები, ასევე ქალები. კლიმატური პირობები ახლა შეიცვალა ამ ბოლო წლებში, მაგრამ მაინც სამუშაო რჩება იგივე და ფასები არის ძალიან დაბალი. ამ მიმართულებით რა საკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება, ან რა შეიძლება გააკეთოს, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, მერიისგან არის აი სადაზღვევო პროგრამები, რომელიც შეუძლიათ აი დაზღვევა გაუკეთონ პროდუქციას და თუ გაფუჭდება ან რაღაცა მოხდება ვთქვათ ამინდის გამო და ესეთ რაღაცებში ხელს უწყობს, მაგრამ რო ვთქვათ შეუძლია აიღოს ეს პროდუქტი და გაიგოს სხვა და ანუ ყოველას თქვით რომ ეს ვერ მოხდება, რა ძალიან რთულია. ევროპულ ბაზართან სწორი ინტეგრაცია და ევროპული სტანდარტების დანერგვა აქ ეს რამდენად ესმის ადგილობრივ მოსახლეობას? როგორ ფიქრობთ? ჩემი აზრით ძალიან დაეხმარება, უბრალოდ როგორც აღნიშნე უკვე აი ინფორმირების ნაკლებობა არის ზუსტად ამაზე. ექსპორტზე რო გავიდეთ, ჩვენი პროდუქცია ძალიან რთულია, ეს ყველა ვიცით და ყველა ვერ შეძლებს და ამიტომ დაწყებისთვის ალბათ ჯერ უნდა ვიცოდეთ ქართული, რომ ვიცოდეთ როგორი რეგულაციები არის და როგორი პირობებია და მერე უკვე გადავიდეთ სხვაზე. როგორ უყურებთ ჩვენს მომავალს? ძალიან მინდა რომ დავინახო ნინოწმინდა ძალიან გავითარებული, ბევრი შესაძლებლობებით სავსე. კი, როგორც აღნიშნეთ, ინფრასტრუქტურაც არის გასაკეთებელი და რაღაც ბევრი საკითხები, მაგრამ ყოველწლიურად გაგეთდება იმდენი საქმიანობა, რომ ჩვენ განვითარებული გავხდეთ და უფრო ბევრ შესაძლებლობას ვიღებთ წლების განმავლობაში. ეგ მადლობა მოკლედ კიდევ ერთხელ, დაგემშვიდობები შენ, დაგემშვიდობებით თქვენს. გეტყვით რომ ეს იყო რეგიონის ხმა ნინოწმინდიდან, ჩვენ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, ისევ ფორმულაზე, ისევ 18 საათსა და 45 წუთზე, ისევ შაბათს. მადლობა რომ გვიყურებთ, ნახვამდის.